სიკვდილის ტრაგიზმი რა შემდგომარეობს? კარგავ ახლობელ ადამიანებს და თავის დროზე შენ დაიკარგები ახლობელი ადამიანებისათვის და შენი გარდაცვალებით ყველა იმ ადამიანს, ვისაც უყვარხარ, ტკივილს მიაყენებ და ასევე როსაკვდებიან ჩვენი ახლობელი ადამიანები, ჩვენ ისინი ტკივილს გვაყენებენ და სიკვდილი არის, რომელიც განყოფს. ამიტომ ხშირად როცა სვამენ ხოლმე ესეთ კითხვას, რომ მარადისობაში ჩვენ ახლობელს შევხვდებით, ახლობელ ადამიანთან ურთიერთობა გვექნება, ჩვენ ერთმანეთს ვიცნობთ. Ეს არის, რა თქმა უნდა, ქრისტიანული ღვთისმეტყველების და საერთოდ ქრისტიანობის არსის ვერგაგება, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, სიკვდილი სადაც არის და ეშმაკი სადაც ბობოქრობს და თავადი ამ სოფლისა ბოროტია, იქ არის პრობლემა, განშორება ერთმანეთისგან და იქ არის, რომ ვთქვათ, ერთმანეთთან როცა ვხედავთ, მაშინაც კი არ გვაქვს ის ნამდვილი და ჯანსაღი ურთიერთობა და იქაც კი გვიჭირს ჩვენი ეგოიზმი და ინდივიდუალიზმის გამო და გარდაცვალებაც ასევე, რა თქმა უნდა, და სიკვდილი, რა თქმა უნდა, გვაშორებს. მაგრამ მარადისობაში, სადაც ღმერთთან ყველანი უნდა ვიყოთ, მაშინ იქ სიკვდილი აღარ არის. სიკვდილი როგორც უკანასკნელი მტერი, როგორც პავლე მოციქული არის დამარცხებული და მარადისობაში ჩვენ ყველანი ერთად ვიქნებით, თუ რა თქმა უნდა გავხდებით ღირსნი უფალთან მყოფობისა. ასე რომ ეს პრობლემა არსებობს მხოლოდ ამ სამყაროში, ერთმანეთისგან შორს ყოფნა, მარადისობაში ერთად ყოფნა, თუმცა აქ არის კიდევ ერთი ნიუანსი. აქ ჩვენ სანახევროდ შეგვიძლია ვიყოთ ერთმანეთთან, რაღაცა დოზით გვიყვარდეს ერთმანეთი და რაღაცა დოზით არ გვიყვარდეს, რაღაცა დოზით პიროვნულ ურთიერთობებს ვავლენდეთ ერთმანეთის მიმართ, ანუ თავგანწირულ და ერთგულს, რაღაცა დოზით ინდივიდუალურს და ეგოიზმს და განხოლებულნი ვიყოთ, მაგრამ აი სასუფეველში ესე ვერ იქნება. სასუფეველში ეგოიზმით, ინდივიდუალიზმით ვერ შევალთ, იქ მხოლოდ და მხოლოდ იმ შემთხვევაში აღმოჩნდებით, როცა ჩვენ გვექნება უნარი ყველას უპირობო სიყვარულის. ის, რომ ადამიანის არ შეუძლია ურთიერთობის გარეშე ადამიანური ცხოვრება და სიცოცხლე და ეს, რომ არსია ადამიანური ბუნებისა, როგორც ღვთის ხატი და მსგავსი ქმნილებისა, და ეს ღირსებაა და ჩვენ ეს გვახარებს, მეორეს მხრივ ეს დიდი პასუხისგებლობაა, იმიტომ რომ ჩვენი ქრისტესგან განშორებულობა, ჩვენი არამსგავსება ღვთისადმი და არარეალიზებული ადამიანობა ყველაზე მეტად რელიგიურობაში კი არ ვლინდება, არამედ ვლინდება ურთიერთობებში, იმიტომ რომ რელიგიურობა კიდევ როგორც ხშირად გვითქვამს, ხშირად მომატყუებელი აღმოჩნდება ხოლმე ჩვენთვის, იმიტომ რომ შეიძლება იყოს რელიგიური და არავინ არ გიყვარდეს. და ნუ რასთავარია, ქრისტე არ გიყვარდეს. და თუ შენ მართლა სარწმუნოებრივი ცხოვრება გაქვს, ამის ილუსტრაცია ხდება სწორედ ადამიანთან ურთიერთობით და ჩვენ ვიცით, რომ როგორი რთულია. ამიტომ ის, რა ჩვენ ღირსება, რომ ჩვენ ურთიერთობისათვის, ჩვენი ურთიერთობა, რომ ჩვენი არსებობის უმნიშვნელოვანესი ფაქტორია ადამიანური სიცოცხლის, რომლის გარეშე ადამიანური სიცოცხლე არ არსებობს, სწორედ ეს ურთიერთობა არის პრობლემაც ამავე დროს ჩვენთვის, იმიტომ რომ სწორედ ეს ურთიერთობაა, რომელიც ჩვენ საშნელ სამსჯავროზე ამ ურთიერთობაში ჩავარდნა და გვხვდება წინ. გახსოვთ ხო ერთ-ერთი იგავი საშნელი სამსჯავროსი, როდესაც უფალი ეუბნება, რომ თქვენ მე ვერ მიცანით, როდესაც შენს გვერდზე ადამიანს ტყიო და აწუხებდა და შენ არ შეგეძლო თანაგზნობა ამ ადამიანისადმი, ესე იგი შენ არ შეგეძლო თანაგზნობა განკაცებული ღმერთისადმი, ესე იგი ზოგადად შენ არ შეგიძლია ადამიანთან მეორე პიროვნებასთან იმ ტიპის ურთიერთობა, როგორც ღვთის ხატსა და მსგავს არსებას უნდა ქონდეს, ესე იგი შენში ვერ რეალიზდა ღვთისშვილი, შენში ვერ რეალიზდა მადლით ღმერთობა, ესე იგი შენ არ აგაქვს უნარი ყოვლადწმინდა სამების წიაღში მეოთხედ ყოფნისა. აი ეს არის თავი და ბოლო. ანუ უდიდესი პასუხისგებლობის წინაშე ვართ ჩვენ ყველანი ამ კუთხით, შეიძლება ასე ითქვას.